ბატონო ელისო, ჩემზე უკეთიცი თქვენ ახლა, მე ნაციონალ ჯერერთი არასოდეს არც ერთი პოლიტიკური ასე ვთქვათ, ფუნდის წევრი მიაყოფილო. ჩემზე უკეთიცი დე თქვენ გან. და ახლა ისე გამოჩემი მეგობრები, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ჩვენ რაის გავიარეთ დრო მაშინ და ძალიან თქო დარგვინავთ ამ საუბარს. ყველა ძალიან კარგად იცის, ვინ არის რა ქახუბია და რა ქახუბიას მეგობრები. ვიყავ სოლიდო რატო ვიყავ რამდენი ვარ თქვენ ბიზნეს პარტნიორი ჯამში 200000 ლარი მე არ ვიცი ახლა სხვა რა გადაიხადა მაგრამ ეს სადღაც მახსოვს ვიყავი სადღაც 10000 თუ 12 არ მახსოვს რა სიმართლე გითხრა ეგეც რა ახლა გერდი მაგისტრაში ქალბატონო ელისო რა. დღეს მე მართლა ბედნიერი ადამიანი ვარ საქართველოსში რო ვცხოვრ. ქალბატონო მეტენა მიზეზეკონტარო. აი ქალბატონო ელისო ახლა თქვენ სწორად გამიგეცით. კი თქვენ შეიძლება ვერავინ ვერაფერს ვერ გაიძულებთ, მაგრამ როგორი დრო იყო და რა დრო იყო ძალიან კარგად მოგეხსენება და არ გვინდა წარსულზე საუბარი. არ გვინდა ეს ის ასეთი იყო იმან ეს და არზის ეს ჩემ ბუნებაში რა. მე დღესაც ვინც არის ჩემი ოპონენტები ყველა ძალიან დიდ პატივცემ არიან ფოთელები, არაფოთელებიც, მერტმა, ანუ ასე ვიტყვი, ყველა წარმატებებს ზუსურებ და ეს ყველაფერი არ დღეს რო თავისუფლი არჩევნებში და ქვეყანაში ამას ხო 200-ზე არ არსებობს. მედი წარმოადგენს თქვენ ყველაზე უკეთ